თეატრში მსოფლიო კინოს ლეგენდის ენიო მორიკონისადმი მიძღვნილი კონცერტი გაიმართა. საღამომ გენიალური კომპოზიტორის შემოქმედების ერთგული მსმენელი გააერთიანა. დიდი მაესტროს უკვდავი მუსიკა პირველად საქართველოში ცნობილმა მესაყვირემ ნელო სალცამ გააცოცხლა და მსმენელს მათი მრავალწლიანი თანამშრომლობისა და დაუვიწყარი თემების შექმნის ისტორიის შესახებ უამბო. ეს არის ფესტივალი, რომელიც არის აბსოლუტურად განსხვავებული, იმიტომ რომ მისი დამაარსებელი, მისი ხელმძღვანელი წლების განმავლობაში იყო ლეგენდარული ქალბატონი, მუსიკოსი ლიანა ისაკაძე, რომელიც არის სრულიად განსხვავებული ფენომენი და მის ფესტივალს უნდა ქონდეს ძალიან დიდი გზა და ბევრი წლები უნდა იარსებოს. პირველად საქართველოში მსოფლიოში სახელგანთქმული მესაყვირე ნელო სალცა, რომელმაც შეასრულა ენიო მორიკონეს დაუვიწყარი შედევრები. ძალზე თბილად მიიღო ბათუმელმა მსმენელმა. ჩვენ ბედნიერები ვართ ყოველთვის, როცა ჩამოვდივართ აქ. სტარინგ ჯორჯია 2025 წლის სეზონის ფარგლებში მეორე.